ინტერნეტ ამბები მიმოიხილოთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში პიცის კურიერი ცეცხლმოკიდებულ ბინას შევიდა და ხუთი ბავშვის სიცოცხლე იხსნა. ეს ვიდეოები ორი დღის წინ გავრცელდა, თუმცა არ წყდება მისი გაზიარება ინტერნეტში. ყველაფერი კი ასე იყო. 25 წლის ნიკოლას ბოსტიკი გაზგასამართი სადგურისგან მიემართებოდა, როდესაც დაინახა, რომ ახლომდებარე ორსართულიან სახლს ცეცხლი ეკიდა. Მას ტელეფონი თან არ ჰქონდა, რათა მომხდარის შესახებ შესაბამისი ორგანოებისთვის ეცნობებინა და დახმარება გამოეწახა, ამიტომ გადაწყვიტა შიგნით თავად შესულიყო და გაირკვა, ვინმეს დახმარება ხომ არ სჭირდებოდა. Როგორც აღმოჩნდა, სახლში ბავშვები იმყოფებოდნენ, რომელთა შორის ყველაზე უფროსი 18 წლის იყო. ნიკოლასმა 4 მათგანი გარეთ გამოიყვანა, თუმცა ამის შემდეგ გაიგო, რომ იქ კიდევ ერთი პატარა იმყოფებოდა და ცეცხლმოკიდებულ სახლში გმირი მამაკაცი არც კი დაფიქრებულა, ისე შებრუნდა. 6 წლის ბავშვის ძებნა დაიწყო, იპოვა და ნიკოლასმა მეორე სართულის მინა ჩამტრია, პატარა ხელში აიყვანა და მასთან ერთად ფანჯრიდან გადმოხტა. მან ხელი, კოჭი და ზურგი დაიზიანა, ბავშვები კარგად არიან, გადაარჩინა. ამ საქციელის შემდეგ კი ის თანამედროვე გმირად არის წოდებული და ნამდვილად დაიმსახურა მან ეს წოდება. კი, ნამდვილად დაიმსახურა, იმიტომ რომ ეს ადამიანი რო არ ყოფილიყო და ზუსტად იმ ადგილას რო არ მოხვედრილიყო, სავარაუდოდ ეხლა არ სავალალო შედეგით დასრულდება. კი, თან ხუთი ბავშვი. ძალიან კარგია, რომ ესეთი ადამიანები არსებობენ, სადაც არ უნდა იყვნენ. კი.